Bir sars da var talta panisen amamisa da ziso. Salmış bir. Tres. Çünkü davasıyla sitkas. Matçovis. Mirtkons. Karobis da ses çalıyor. Da çer mokle şey savas da uçtalt. İsaat da sıkal var ama çiğ oyrşi. Matçovis mimart. Arayet fiş kalmadığında, ya bir motosiklet çok zazı kitka, bir koni var kalks. Benim de şey kedadit, matematik sahşi, Paris evli sahşi, saat 30'da katsim ovida. Da sinagogaşı, tu sva, danim, garxolis gankor ne biçer kapet naumşı. Ogori qopa adamita azri. Zogi ketul siketes xedavs da aghiarebs Kristes zogi miuxetam ketil sakmebisa da sausari situs soplis mirtkhunse mains ezeps sababs gankitkhis da dapirispirebis. Es qolaperi mianishobs adamis gargol gomareobas, gaorebul gomareobas. Ay karobis dreses alırsız mı ordeba? Ne gibi? Otsa upali aksam şu muzakat mezebit mi? Uar kopin arge mezebit o muzakla ot visum da şimdi mukla. Ben gavsu da çiğ dihanda şepkro bas daha bir ben mis takavı bas. Bire kiditsu da hani gavda del tarif da Paris evle bir gam muzen ter sahurebs mis dasa kavı blat şu şepkro bat. Ya gram ver ეხებიან და არ არის ჟამი უფლის შემოსული. უფალი ჯერ არ უშვებს ამას. უფალი კიდე სულ გრძელია და ბოლომდე ვთქვა ცდილობს რომ მოიხსენ, ეგებ ეხა შეინამ, ეგებ ეხა მიხვდნენ. ანუ ყველა საშუალებას, რასაც მათ მოსაქცეთ უფალი გამოიყენებს, ხოთ შემდგომ დაუშვებს თავის შეპყრობას. Da ayakkabı karobiz dres saulis da sas sosu paliyet kışo sas menişe so visat ekrab misim etarç mena ya miyesem a madli sulis etarç mi disa ayam sitru şemdu mralta erisa mizganta ismine sitru esi da itro des esiyas çeşmetat inasa metreli şuan itro des esiyas kriste şuan itro des Nukve Galileet moşla darsa Kriste. Ayaka zogor kayık o azri. Zogi maçhorşi xedos xultin asar metkos. Zogi xsneosta maçhovars. Da zogi vinças upro apat katvit son bire bulez minda zelushi. Da itis asar metkale bani. Kriste şesahep. İşveriyiz mi ne zerrels? Tam şu, zerrelsin at kamyarım. Davet istemi de onda iyi koz. Betlem şunu da iyi bados. Da. Arad zikni it kuysa bitar mı? Teşli sakan davet ise betlemit tabit. Sada iyi ko davet muvides Kriste. Ho. Da maskor Galilei tanari. Ak, çön şöyle bu gavixsen ot. Sitwa. Nathanaelisa. Onlar mı ugo? Filipes. Ortada Jordan'ın zemaz korma ama ortada da Filipes de Filipe Maria rege Kriste Yeso. Mivida, tabi ismi gubarta Nathanael'tan da Karo İpovet Kriste. Da etkisi de Yosebisa, Nazareti'den. Da sonra tamazı Nathanael'i pasok olsun.
განა ნაზარეთთან შეიძლება რამე იყოს კეთილიო. ანუ წერილი არ ამბობს რომ ხსნელი მოვა ნაზარეთიდან. აი ფიქრი ბეთლემიდან მოვა. ასეა წინასამეთყელება. მაგრამ ნათანაილზე მას ხსენებს რომ ეს არის ჭეშმარიტი ისრაელი. ანუ გარდა წერილისა მას აქვს ასეთი პირადი შინაგანი გამოცდილება ლოცვითი მიმართვის უფალთან. და სწორედ აი ამ ლოცვითი კავშირის შედეგად ის იცნობს მაცხოვარს, როცა უფალი ეტყვისო, ვიდრე ფილიპე შენ მოგიხმობდა, მე ვიყავი შენთან ლეღვის ხის ქვეშა. და მაშინ ნათანაელი გაოცებულია განცხადებული საიდუმლოთი აღიარებს მას ქრისტედ. ხოლო აქ აი ამ კარობის დღესასწაულზე იგი ხედავთ რომ ფალი მათ აი მსაუბრის შემდეგ თუნდაც ყველაფერს ნუ მეტნაკლებ დაფარულად, მაგრამ ჭეშმარიტად ეუბნება და აღიარებენ ზოგი წესო ქრისტედ უფრო წიგნიერნი, სწორედ უპირისპირდებიან ცოდნით, რომ ბეთლემიდან არ არისო და დავითის ტომიდან იყო. ხა იოსების და მარიამის დავითის ტომიდან არიან, მაგრამ ეს იცის იმან, ვინც იცის გენეალოგიები, ანუ უფრო მეტად უნდა გამოეძიათ. ვინც ზედაპირულად იცის წერილი, აი ასე ვთქვათ, ფრაგმენტები წერილიდან, ის უფრო ადვილად ცდება. თუმცა გონია, რომ მან იცის წერილი და წერილით ამბობს. და უფრო ღრმა თუ გამოეძიათ, ის მაინც ეცოდინებათ, რომ დავითის ტომიდან არის. იოსების და მარიამიც და თუ უფრო მეტი გამოეძიათ, მაშინ ეცოდინებათ, რომ ბეთლემში იშვა. ასე რომ გამოძიების, ჭეშმარიტების ძიების სხვადასხვა დონეები არის. ისა ზედაპირულია დამოკიდებულება, გარეგნული დაკმაყოფილება, შეგვიძლია ის სოსარი ჭეშმარიტებისაგან. ის მხოლოდ ადამიანის თავმოყარეს და პატივმოყარეს ემსახურება, იმას აკმაყოფილებს, რომ მას გონია თავისთავად მცოდნე და უფლებას აძლევს თავისთავად განსაჯოს სხვა. და დიდ საიდუმლოებზე ისაუბროს კადნიერად. მაგრამ ვინც ჭეშმარიტად ეძებს ჭეშმარიტებას, ის არ კმაყოფილდება თავის ცოდნით და უფრო ღრმად და ღრმად ჩაწვდება ხოლმე და მაშინ იპოვის კიდევაც. და განწოლება იყო მისთვის ერთსა შორის. და რომელთა მათგანთა უნდა შეპყრობა იმისი და არავინ მიყნა ხელი მისე და აი უკვე მესამე თუნდაც მისი შეპყრობა. მაგრამ მაინც ვერ ეხებიან და ეს სახური, რომელიც გამოაგზავნა დელმოტოვამ და ფარისეულებმა, დაბრუნდნენ უკან. და იკითხებიან ახლა, რომ რატო არ მოიყვანეთ იგი? რატო არ შეიპყარითო? და მიუგეს სახურთა მადარქვეს, არასა და ვინ იტყო და კაცი ესეთ, ვით არ ესე კაცი? ანუ ის სახური, რომელიც მიიღეს დავალება, რომ შეეყოთ იესო, ბრუნდებიან ამ დავალების შესრულების გარეშე. თავის პატრონებთან ბრუნდებიან. რომელსაც შეუძლია მათი დასჯა. მაგრამ მათ მოიტანეს სიტყვა, რომ ახსეთ სიტყვა არავის არ უთქვამს, როგორც ეს ამბობს. ანუ გააოცებული არიან იმ სიტყვით, იმ მადლით, რომელიც მის სიტყვას ახლავს, მის სახეს როცა ხედავდნენ. ამიტომ ვერანი ვერ ეხებოდა. ძალა გამოდიოდა მისგან. და ანუ ეს სახურებიც მოწმობენ დელთავრის და ფარისოთა წინაშე, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ადამიანი. ეს არ არის თვითმარქვია ვიღაცა. და ამასაც უგულებელ ყოფენ. მიუგეს ფარისოთა მადარქვეს, თქვენცა უკვე შევესდომილ ხართა? ანუ თქვენ შეცდითო უკვე? ანუ იმის მაგალითად დაუფიქრდნენ, რომ ეს მათი მსახურები ასე უშიშად მოწმობენ. რატო? რა ანგარება მოძრავეთ მათ? თუ პირიქით
ძლიერ ანგარებას და მოწობენ ჭეშმარიტებას. Და თუ გავიხსენ ჩვენ ძველი აღთმის საღთო ისტორიიდან ეს შემთხვევას, როცა აშურეთიდან თავარსარდალი ნეიმანი მოვიდა, რომელსაც კეთრით იყო დაავადებული, მოვიდა ელისე წინასწარმეტყველთან საკურნებლად და ელისე მოთხარო ჩადიო იორდანეში და განიკურნებიო. განრისხდა რომ მე იმ ქვეყნიდან მოვიდა, საიდანაც იორდანეს სათავეს იღებს და ესე მარტივი რო იყოს განკურნება, იქ ჩავიდოდიო იმ წყალშიო, აქრაზე მოდიოდიო. მაგრამ სახურმა უთხრა თავარსარდალს, აი სახურმა უთხრა, მაინც ამხელა მანძილი გამოიარეო, ხო შენ ხო წინასწარმეტყველთან მოდიოდიო. გითხრა და გააკეთეო შენსო რა გიჭირსო, და წარმოიგეთო წინასწარმეტყველს არ დაუჯერა და სახურს დაუჯერა და შევიდა წყალში და განიკურნა. Da ayak ekle esini, sahure psar usmene, dar ucere ben. O davale ben misers, sahure bir damuk de bulem tliyana tam tavis, am del tavazı, am Paris evli üzerim. Tek ne yapıyor bize da? Harişin yas da mutlum ben, es harare çoğul bir adam yani. Am misers, ahvan aşşıyla ba. Magram, magat gana sarge bulu ben, am mutlum bas. Ay rand gomarı başarıyor. İm, demen nasıl uzuvarız gomarı başarıyor. Da მე რით არსაბუთებენ არგუმენტი? Ნუ უკვე მთავართაგან და ვიეთ მერწმენას მისი, ანუ ფარისეველთა? არამედ ერს ამას, რომელ არაიციის ჯული და დაწყეულ არიან. აი, არგუმენტი სახურთა მოწმობის საწინააღმდეგო, რომ ვინმე ერის თავარმა აღიარაო, ვინმე მწიგნობართაგან ან ფარისეველთაგან ან დელთავარმა ვინმე აღიარაო, იგი ქრისტეთო. Aro, ეს უსწავლელმა ერმა მის ჯული არ იცისო. Და აქ წარმოდგება სინედრიონის წევრი, ნიკოდიმოსი. ის ნიკოდიმოსი, რომელიც ღამით მოვიდა ფარულად ქრისტესთან მისი მოღვაწეობის დასაწყისში. აი, ეს ხო არის ერისთავარი? ეხლა ეს ერისთავარიც მოწმობს. Და რას ამბობს ნიკოდიმოსი? რქვა მათ ნიკოდიმოს, რომელიც მოშული იყო პირველ მისსა და იყო ერთი მათგანი. Ნუ უკვე ეს ჯული ჩვენი დაჟის კაცსა უკვე თუ არა პირველად ისმინოს მისგან და ცნას რასა იქმს. ესე იგი პირდაპირ არ ვერ მოწმობს, ვერ ბედავს, ეშინია. იმ მსახურებს არ ეშინიათ და ამ ერის თავს ეშინია, სინედრიონის წევრს ეშინია ამის მოწმობა. მაგრამ ირიბად მიანიშნებს, რომ ჯული ამბობს, რომ სამართალი თუ სამართლიანად გინდა განსაჯო, უნდა მოუსმინო. და თუ არ მოუსმინე, არ გაქვს უფლება რომ დასაჯო ვინმე. Ანუ ჯულის აღსრულებისაკენ მოუწოდებ. მაგრამ ამათ არ უნდა ჯულის აღსრულება. Და ამიტომაც უპასუხებია ნიკოდიმოს: მიუგესმა და რქვეს მას: ნუ შენცა გალილეით ხარ? გამოიძი და იხილე, რამდენ გალილეეთ წინასწარმეტყველი არა აღდგომილ არს. ანუ ამ ერის თავრის ირიბ მოწმობასაც კი არა, მოწოდებას, რომ ჯულისამებრ მოიქცეთო, დაუძახოთ და მოუსმინოთ რას ამბობს, მოსმენაც არ უნდათ. და მაშინვე ბრალსდებენ ნიკოდიმოს: შენ ხო გალილეელი ხო არა ხარო? ანუ მისი მომხრე ხო არა ხარო? ეხლა აქედან ცხადი ხდება თუ რატო ესე ირიბა თქვა ნიკოდიმოს, რომ პირდაპირ რო ეთქვა, ალბათ იქო ჩაქოლავდნენ ქვით. მიხედვით იმის, რომ ეს თავარია. და ვერ ხვდებია, რომ ჯულსაც ეწინააღმდეგებიან და თავის სიტყვასაც ეწინააღმდეგებიან. თუ მსახურებს უთხრის, რომ ერისთავართა არავის არ მიუღია, არ უღიარებია, აგერ ერისთავარი მიანიშებს ჯულზე და არც ჯული უნდა და არც ერისთავრის სიტყვის მოსმენა. აი ეს არის უმძიმესი სულიერი მდგომარეობის მაჩვენებელი. როცა ადამიანს არც უნდა მოსმენა და არც შეუძლია მოსმენა, არც ესმის, მაგრამ თავისთავად გონია მართალი და ყოველას მსაჯულად მსაჯული და ყოველას განიკითხავს და ყოველას გასჯის, რომელიც სარგებლობს იმ თავის ძალაუფლებით და სულიერად უგულისხმოა ჭეშმარიტების მიმართ. უგულისხმოა
უფლის სიტყვის მიმართ, უგულისხმოა სამართლიანობის მიმართ. სამართალიანი ხოლმე და მხოლოდ მათთვის ის, რაც მათ უნდათ რომ იყოს. უნდათ რომ ესე იყოს და ეს არის სამართალი. ანუ ეს არის ფითნებურობის აპოთეოზი, როცა ფითნებური ადამიანებს ეძლევა ძალაუფლება, მაგრამ ესეც ღვთის განგების საქმეა. რომ ესეთი ადამიანები ადამიდან, კაენის დროიდან არიან, ბაბილონის გოდოლის შენების დროიდან არიან, ნებროთი იყო პირველი ესეთი მეფე, რომელმაც კაე დაიპყრო რამდენიმე ქალაქი. აი ეს მოძალადეობა და ავტორიტარიზმი, ასე ვთქვათ, საწნუებაში იქნება თო სოციალ-ეკონომიურ ცხოვრებაში, ყოფით ცხოვრებაში, მისი ბუნება ერთია და ის შორს არის ჭეშმარიტებისაგან. მაგრამ უფალი მათთვისაც მოვიდა, უფალი მათთვისაც მოწმობს, უფალი მათთვისაც ზრუნავს, რომ ეგებ მოიქცენ, ეგებ შეინანონ. როგორც აბრაამი ფარაონთან იყო მისული და ფარაონმა შეინანა, მაგრამ როდესაც მოსე მივიდა ფარაონთან, სხვა ფარაონთან, იმ ფარაონმა შენანების მაგივრად და აღიარების მაგივრად ის გასასტიკდა. მაგრამ ვიცით მრავალი მაგალითები. ნაბუქოდონოსორი, რომელსაც იერუსალიმი დაანგრია და ტაძარი დაანგრია, მან აღიარა ეშმაკერ მეთი, როდესაც სამი ყრმა გადარჩა ცეცხლში და დანიელ წინასწარმეტყველი მის კართან იყო დაახლოებული და ისმენდა მისას. ასევე სხვა მრავალი მაგალითი არის, როგორც საღვთო ისტორიაში, ისე მთლიანად კაცობრიობის ისტორიაში, ისე რომ თითოეულ ადამიანი, როცა დგას არჩევნის წინაშე, უკეთესია ის, რომ ეს ისტორიული გამოცდილება კაცობრიობისად გაიხსენოს. რაც იყო მასში კეთილი და მართალი და ჭეშმარიტი, იმით განსაჯოს, თუ უჭირს პირდაპირ ღვთის აღიარება და უფალთან მიახლოება და უფლის მიერ ცხოვრება. თავისნაირ ადამიანები, რომ თუ ცხოვრიათ და ნაყოფის მიუღიათ ცხოვრებისა, მათგან შეიძლება ისწავლოს, თუ როგორ იცხოვროს ადამიანმა ქვეყანაზე. ამით დავასრულებთ დღევანდელ სწავლას. მიმშვიდობით. იდება შენ დაუფალო, იდება შენ დაუფალო. მოგესალმებით. ჩვენი ბოლო საუბრები ეხებოდა მაცხოვრის სიტყვას კარგობის დღესასწაულზე და იმას, თუ როგორ მიიღო გარშემო ხალხმა ეს სიტყვა, როგორ გაიყო აზრი მაცხოვრის შესახებ და ყველა ის პირობა, რომელსაც აყენებდნენ წინააღმდგომნი მაცხოვრისა, ფაქტობრივად მომდინარეობდა ერთი სხივ ან არცოდნიდან, უბრალოდ უმეცრებიდან, ან გარკული ამპარტავნებიდან, ან წინასწარი განწყობიდან მომდინარეობდა. ხოლო უფალი გაშორდა იმათ. დღესასწაული დასრულდა და ხალხი ჩამოსული
სოფლებიდან, დაბებიდან, სხვა ქალაქებიდან ბრუნდება თავის სახლში. მაგრამ მაცხოვრი კიდევ ცოტა ხნით რჩება იერუსალიმში და ადის ზეთისხილის თაზე, ღამე რჩება იქ, ლოცულობს და დილიდან კვლავ ბრუნდება ქალაქში. Ჩვენ უკვე არაერთხელ ნახეთ, რომ მაცხოვარი სხვადასხვა ადამიანებს ესაუბრება, სხვადასხვა მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს, სხვადასხვა სცენიჩი პრობილებს და ყველასთან ურთიერთობაში, ყველასთან შეხვედრისას უფალი მათი ხსნისათვის, მათი გადარჩენისათვის, მათი ჭეშმარიტებით განათლებაში, განათლებისათვის ზრუნავს. Და ზოგი იღებს მის სიტყვას, ზოგი ეწინააღმდეგება. ყოფილა შემთხვევა, როდესაც უფალი ფარისეულთა სახლში შესულა და არ იყო ფარისეებისგან მიღებული მისი სიტყვა, თუმცა თვითონ მიწეული იყო და დაპატიჟებული ფარისეებს მიერ და პირიქით ცოდვილი მოსულა იმ სახლში და უფალმა შეიძლება ის, რადგან რწმენით მოვიდა, ასევე პირიქით მოქცეული ცოდვილი კაცის სახლში შესულა და გარეთ რომ ფარისეულთა წინობრებმა განიკითხეს უფალი. Მაგრამ მარტო ესე არ არის, რომ ცოდვილები აღიარებენ და მართალი ცხოვრებით ვინ ცხოვრობს, ისინი აღღებულობენ. მოციქულებით ეს მართალი ადამიანები იყვნენ, ვინც ეძებ და ხსნელს, მაცხოვარს, მესიას და ირწმუნეს სუფლისა და შეუგდნენ მას. ასევე ვიტყვით სინედრიონის წევრი ნიკოდიმოსი, რომელიც ფარულად მოვიდა მაცხოვართან და შემდგომში მერე იოსებ არიმათიელი, ასე გონიერი და განსწავლული ადამიანები იყვნენ და პირიქით იყვნენ ცოდვილები, რომელიც ეწინააღმდეგებოდნენ უფალს და არღებულობდნენ. მიუხედავად იმისა, უფალი მათ კურნავდა და შემდეგ აუწყებდა, რომ წადიდან უღარას სწოდავდა, ის მიდიოდა და სწოდას უმატებდა. ასე რომ ადამიანის ვიტყვით სოციალური თუ ზნეობრივი მდგომარეობა შეიძლება სხვა განსხვავებული, მაგრამ ეს არ განსაზღვრავს მის დამოკიდოს უფალთან. თუ მაგრამ შედეგი ერთნაირია, ვინც ღებულობს უფალს, მართალი იყო თუ ცოდვილი, უფლის მიერ მართლდება და მიწმინდება და უფრო თავის სულიერ ცხოვრებაში წარმატებული ხდება. უფალთან ერთობა აქვს და კავშირი და პირიქით, ვინც ეწინააღმდეგება უფალს, ის ცოდვილი იყო თუ გარეგნული წესის დამცველი და გარეგნულად მართალი ადამიანი, თუ ეწინააღმდეგება მაცხოვარს, ის უფრო და უფრო შორდება მას, ან სასტიკდება, ან უარყოფელი და უგმობელი ხდება მაცხოვრისა. ეს შინაგანი არჩევანი გადაწყვეტილება უკვე ადამიანზეა დამოკიდებული, მის სინდისზე და მის შინაგან მდგომარეობაზე. აი, კარობის დასასწავლის დამთავრების შემდეგ ვთქვით, უფალი ავიდა ზეთისხილის თაზე და მეორე დღეს დილით დაბრუნდა ქალაქში. რა დახვდა აქ? და განთიად კვალად მოვიდა ტაძრად და ყოველიერი მოვიდა და მისა მიმართა და დაჟდა და ასწავდა მათ. ხოლო მწიგნობართა მათ და ფარისეულთა მოიყვანეს მისა დედაკაცი, რომელიც ხადად ერსნზე და დაეპყრა მრუშებასა და დაადგენს იგი შორის და რქვეს მას: მოძღვარ, ესე დედაკაცი ხადად მრუშებასა დაეპყრა და მოსი ამსუნ ჟულსა შინა ჩვენსა, ესე ვითართა ქვისა დაკრება, შენ უკვე რასა იტყვი. როგორც უკვე ვთქვით, დღესასწაული დასრულდა და ჩამოსული იერუსალიმში ხალხი დაბრუნდა თავის სახლში, მაგრამ ის იერუსალიმელები ხომ იქ არიან და კვლავ ტაძარში შეიკრიბნენ.
უფალი მათ ასწავლის, მოძღავს. ცხადად, ყველას დასანახად არ და ვერავინ მას ხელს ვერ ადებს. იმიტომ რომ ხელის დადება სჭირდება რაღაც საფუძველი, საბაბი. Da ეს საბაბის გამოჩნდა. Შეიპყრეს ვინმე დედაკაცი, რომელიც ხადათ მუშრობაში იყო მხილებული, ასე ვთქვათ, წაასწრეს და მოიყვანეს იგი მაცხოვართან და თან ეუბნებიან, რომ მოსეს ჯულიესი ამბობს და შენ რა სიტყვიო? Ანუ გამოცდას უტარებენ. Da ეძებენ საბაბს, რომ ბრალი დაზდონ მოსეს ჯულის დარღვევაში. Თუ იგივე სიტყვისაც ჯული ამბობს, მაშინ უნდა უთხარს, რომ ეს ქალი უნდა ჩაიქოლოს ქვით. Და სადღა მაშინ შენი მოწყალება. Თუ შეიწყალებს, მაშინ ჯულის წინანდე გამოდის. Da ხშირია ეს შემთხვევა, როდესაც აი ესეთ უთეთ საპირისპირო აზრს თუ სიტყვას თუ ვითარებას უფას დაუგებენ წინ, რომ მან გასცეს პასუხი. Antinomiების შეთანხმება და შეწყნარება მხოლოდ უფალს შეუძლია. ესეც ღვთაებრივი ძალის და მადლის და სიბზნის და სიყვარულის თვისება არის. ადამიანები თავისი აი დასემული ბუნების გამო, შინაგანი განყოფის გამო, გაურების გამო უფრო წინადგომისკენ არიან მიდეკილნი. Და იქაც კი სადაც ერთობა არის, იქაც კი წინადგომას ხედავენ. Da mitumetes, odesats es tikos ertmetan sheutavsebel da sheutnarebeli movlena da am shemtkhovashi es tsodili dedakatsi romets ashkar tsodvashi ari shepkhobili dakavebuli da jjuli da itkhoven pasoks uflisagan magram aseti gamomtsru gamomidzieblebi თავისთავად ეწინააღმდეგებიან ყოველთვის. რადგან მათი ესეთი მოტივი და განზრახვა არ იყო კეთილი, ამიტომ გონება უბნელდება და ვერ ხვდებიან, რომ თვითონ თავისთავად ეწინააღმდეგებიან. რადგან მაცხოვარს დაუგეს ეს კითხვა, რომ მოსემ ჯული ასე ბრძანებსო. მაგრამ საქმეც იმაში, რომ ჯული ბრძანებს სხვა რამეს. ჯული ამბობს, ორივე მამაკაც დედაკაცი უნდა მოიყვანო. ანუ ორივე დამნაშავე და ორივე უნდა დაისაჯოს. Და მათ მარტო დედაკაცი მოიყვანეს. მამაკაც ესე გაუშვეს. Და უკვე დაარღვეს ჯული. უკვე მათი ცალკე ერთის დაჟა შეიძლება. მაგრამ უფალი ამას არ ამახვილებს ყურადღებას. ხო, აქედან აი ამ ჯულის მიმართ არასოდეს დამოკიდებული, მაგრამ ჩანს უკვე ამათი ამ ადამიანების, ეს ფარისეული და მწიგნობრების არაკეთილ სინდისზე დამოკიდებულება, რომ მაცნუნებელია მათი ეს კითხვა და გამომცდელი. ესე თქვეს და გამოსცდეს მას, რათ აქვდეს შესმენად მისა. ხოლო ესო ქვეყანად დადრკა და თითითა ქვეყანასა წერდა და არარას ეტყოდა. რადგან თვითონვე ჯულს არ ასრულებენ და ანუ ჯულისამებრ უნდა განსაჯონ და ჯულისამებრ არ იქცევიან, აი უფალს არაფერს არ პასუხობს. Და ეს დუმილი უფლისა თავისებური სარკეა, რომელშიც მათ წესით თუ სინდისი აწუხებს, რომ თავისთავი დაინახონ, რომ არასრულად იქცევიან. მაგრამ რაღაცას მიწაზე წერდა. რა წერდა? მიწაზე სახარება არ გვაუწევს ამ შესახებ არაფერს, მაგრამ უფალი არის შემოქმედი. უფალია, ვინც მიწის ტერიტორიაზე შექმნა კაცი.
და აი ამ ეზე წერს ნახაცას. ჯულიც უფალმა ჯულის ფიცარზე დაწერა. ეს ფიცარიც ქვისაგან იყო, ანუ ისევ ნივთიერია. ანუ უფალია შემოქმედი ადამიანისა, უფალია ჯულის მომცემელი კაცისა და ამ უფალს მისი ქნილებები სძიან ჯულში. და ვითარ ყოვარ დგეს და კითხვიდეს მას, აღემართაზე და რქვა მათ. ვინ უცოდელარს თქვენგანი, პირად მან დაუტევენ, ქვაი მაგას ზედა. კითხვაზე პასუხი რადგან არ მიიღეს, ესე იგი ელოდებიან, რადგანაც და ასე ითხოვენ პასუხს. დუმილით. და რადგან არ წავით, მაშინ უფალი მათ სთავაზობს სხვა რამეს. სწორედ ეს არის საკვანძო საკითხი. როგორ ხდება უფალში ამ ანტინომიების, ამ უცეთ საპირისპირო მდგომარეობის შეთანხმება. უფალი არც ჯულს მოსეს უარყოფს და არც ამ ადამიანების მაცდურ განზრახვას აყვება. უფალი არ ამოსო, არ უნდა ჩაქოლო თქვით. მაგრამ ამოსო, ვინც უცოდველია, იმან პირველმა ესროლოს ქვა. რომ ესენი ვინც მოიყარა, ეს დედაკაცი ყველა ცოდვაში არიან. მინიმუმ ჟულთან მიმართებაში უკვე ცოდვაში არიან. რომ არ ჟულისამი იქცევია. რო არ ვთქვათ დანარჩენ პირად ცოდვებზე. ანუ უფალი სინდისის ხმის კარნახით არის მამხილებელი ჩვენი შინაგანი მდგომარეობისა. და უნდა ითქვას, რომ ეს მაცხოვრის წინადადება, რომ ვინც უცოდველია, იმან პირველმა ესროლოს ქვა, მამხილებელიც არის. და ვიტყვით, რომ სინდისის გამომაჩინებელი, რომ ამ ადამიანებს მაინც ჩანს კიდევ აქცენისი. და ვერც ერთმა ვერ გაბედა ქვის როლა. ანუ უფლის ამ სიტყვაში ყველამ თავის ცოდვა დაინახა. ამით უფალმა თქვა, რომ ცოდვილს არ აქვს ზნეობრივი უფლება ცოდვილი განსაჯოს. ცოდვილს არ აქვს უფლება ცოდვილს ქვა ესროლოს. რომ თუ ყველა ცოდვაშია, მაშინ ჩვენ არ გვაქვს უფლება ვინმეს განკითხვისა. მაგრამ რა გამოსავალია? მაშინ დავტოთ უჟულოება, თუ ჟულის დარღვევა დაუშველათ? ამ პასუხის შემდეგ უფალი ყველა თქვე დადრკა და წერდა ქვეყანასა. ხოლო მათვითაც ეს მხილებული სინდისაგან განვიდოდეს თითოე, იწყეს მოხუცებული დგან, იდემდის დაშთა თავადი მარტო და დედაკაცი კი დგა შორის. უფალმა მადლობისას გასცა პასუხი, გააგრძელა ისევ მიწაზე აღდის წერა. იგი მანამდეც წერდა და ეხლაც წერს. აი ორჯერ იწერება. რაც მიანიშნებს, რომ უფალი, რომელიც შექმნა კაცი მიწის ტერისაგან და რომელიც მისცა ადამიანს ჯული, რადგან ჯულის შემსრულებელი არავინ არ არის და ყველა ცოდვაშია, მოვიდა პირველად ქვეყანაზე, რათა შეიწყალოს ქვეყანა და გამოიხსნა ცოდვისაგან, მაგრამ მეორედ მოვა, რათა დასაჯოს სოფელი. აი ეს არის პირველი წერილი და არის მეორე წერილი. და რადგან არავინ არ ესულა ქვა, ანუ ყველამ თავისი ესე იგი დანაშაული დაინახა სინდის ხილებით. და პირველად მოხუცებულები წავიდნენო, მერე დანარჩენებიო.
ხო, ანუ ცხოვრებით გამოცდილებმა უფრო ინამუსეს ვიდრე იმ ახალგაზრდებმა, რომელიც დაქეზებული იყვნენ თავის გამოცდილებით. ხო, ეხლა ის დედაკაცი დარჩა და ელოდება განსჯას. ხო, იესო აღემართა და არავინ იხილა განა დედაკაცი იგი. დარქვა მას, სად არიან შემასმენელნი შენი? არავინ განგიკითხა შენ? ხო, მარქვა, არავინ უფალო. ხო, იესო რქვა მას, არცა მე განგიკითხავ შენ. წარვე და ამერიდან უღარას წოდავ. იგი თუ კაცთაგან არავინ განგიკითხა, არც მე განგიკითხავო. მაგრამ არ განგიკითხავ არ ნიშნავს, რომ ის დედაკაცი თავის ქმედებაში პასუხს არ აგებს. აი აქედან ჩანს, რომ უფალი მოვიდა, რათა შეიწყალოს, მაგრამ მეორედ მოვა, რათა დასაჯოს. და ამბობს, წადიდან უღარას წოდავო. ანუ ეხლა შეწყალებულ ხარ, მაგრამ მომავალში დაიშჯები. თუ შენ ეს წყალობა არ მიიღე და არ მიხვდი შენ სულს და არ გამოსწორდი, მერე დაიშჯები. აი ამ თითქოს საყოფა ცხოვრებაა ესეთ სიტუაციაში, როგორ განცხადდა დაებრივი განგების საიდუმლო, უფლის პირველად მოსვლის და უფლის მეორად მოსვლის და უფლის განსჯის, რომ პირველად უფალი მოვიდა და შეიწყალოს სოფელი და შეიწყალოს სოდული ადამიანი, მისცეს მას გამოხსნის საშუალება, გადარჩენის საშუალება და მეორედ მოკითხავს უკვე, რატო არ გამოიყენე საშუალება, რომ მე შენ მოგეცი. ანუ უფალმა ყველაფერი აღასრულა შენი ხსნისათვის და ამიტომ ვერანი ვერ გამართლდება, თუ მან ეს მისთვის შეწირული მსხვერპლი და მისთვის მოცემული მადლი არ მიიღო და თავი ხსნისათვის არ გამოიყენა. ასევე ვიტყვით, რომ დღეს იქნება ეს ცოდვა იმდენად გამრავლებულია, მშობის ცოდვა, რომ ბევრ ქვეყანაში დაკანონებულიც არის. მაგრამ ეს დაკანონება მამხილებელია თვითონ იმ საზოგადოების და იმ ხელისუფლების, რომელიც ნაცვლად იმისა დაეხმაროს ცოდვისგან გამოსვლაში ცოდვა საკანონებს და მეც ცოდვით შეძენილ თანხაზე გადასახადსაც ადებს და ბიუჯეტში შეაქვს, რაც თვითონ იმ სახელმწიფოსათვის არის საზიანო და მამხილებელი იმ სამჯავროზე, იმ ერისათვის, იმ ქვეყნისათვის და იმ ადამიანისათვის, ვინც ასეთი კანონები მიიღო. რომ უფალმა მოგვიწოდა ხსნისათვის, გადარჩენისათვის, განწმენდისათვის. და ამიტომაც ეკლესიის მისია ეს არის, რომ იზრუნოს, თუ შესაძლებელია, რომ ყველა გადარჩეს. მაგრამ გადარჩება ის, ვინც ამ ზრუნვას მიიღებს და თვითონაც იზრუნებს თავის თავისათვის. ამით მინდა დღევანდელი საუბრი და ვასრულოთ. Дидеба шен да упало, Дидеба шен да упало. მოგესალმებით. ჩვენ ჩვენი ბოლო საუბარი მეხებოდა მაცხოვრის სიტყვას.
წარმოთხოს კარგობის დღესასწაულზე იერუსალიმში. როდესაც ძმების მოწოდება, რომ დამსვლიყო დღესასწაულზე, უფალმა არ მიიღო და მათი წასვლის შემდეგ შუა დღესასწაულზე მოვიდა ერთფარულად და შემდეგ უკვე ტაძარში განცხადებულად საუბრობდა და მიმართავდა ერს და საუბრის დროს უფალმა ამხილა ისინი რომ მოსეს ჯულს თვითონვე ვერ იცავენ და არ იცავენ და ზედმიწევნით ისე როგორც ხებისგან ითხოვენ და გულისხმობდა იმას რომ შაბათ დღეს ხდება წინადაცვეთა და ამისთვის არავის არ სჯიანდა უფალმა შაბათ დღეს რომ ადამიანი სნეული განკურნა ეს თვითონ საჯოს ექვემდებარება და თქვენ რაღაც ნაწილ საქმეს აკეთებთ ადამიანის გადასარჩენს და ეს დანაშაულთ არ ითვლება და მე მთლიანად ადამიანის გადასარჩენს ვზრუნო და ეს დანაშაულიაო და ამიტომაც უთხრა რომ თქვენ ამიტომ მეძოთ მოსაკლავად ანუ ამხილა ისინი და ამხილების საწინააღმდეგოდ ესო ვინ გეძებს მოსაკლავად თქოს არ ყოფილა ესეთი სურვილი მაგრამ შემდეგ როცა საუბარი გაგრძელდა და წარმოჩნდა ესო მათ ეგონათ რომ იციან ვინ არის ესო და უფალმა მიანიშნა რომ მათ ხო გარეგნული იციან და მომავლინებელი მისი არ იციან ხოლო უფალმა იცის და ვის მომავლინებელი ანუ იდუმალება მისი ამ ქვეყნად მოსლისა და რომელიც დაფარულია მათეს ეს ვერ დაიტიეს სიტყვა ნუ ჩათვალეს რომ ალბათ თავის თავს უფალი ცხებზე მაღლა აყენებს და როგორც რიგითი ადამიანი თითქოს მერსუტოლებს თავს და კლავ უკვე ამჯერად განცხადებულად მოინდომეს მისი შეპყრობა მაგრამ ხალხის ეშინოდა და გაჩერდნენ. ამ დროს მოდლიან დელთავრისთან და ჭინობართაგან და ფარისოსთან გამოგზავნილი ადამიანები. ეს ფარისელთა ერისა მის დრტვინვაი მისის და მიავლინეს დელთავ მოძღართა მა და ფარისელთა მსახურნი, რათა შეიპყრონ იგი. რა თქვა ესო, ცირჯამ თქვენთანა ვარ და წარვალ, მომავლინებელსი ჩემისა. მე ძიდეთ მე და არ ამპოვოთ და სადა იგი მე ვიყო თქვენ ვერ ძალგიც მოსვლად ანუ უფალ მათინას არ იცის უკვე ჟამით ის თავის გასვლის ამ ქვეყნიდან და რაც წინ უძღვის ამ ჟამს და რაც მოხდება იმ დროს ამიტომ სამოსო მცირე ჟამ თქვენთან ვარ და მერე უნდა ჩემ მომავლინებელთან მივიდე ანუ გულისხმობს წინალე აღდგომას და ზედსაც ამაღლებას. ცხადია რომ ეს ადამიანები გარშემო შეკრებილნი ამას ვერ ხვდებიან. ამას მოწაფეებიც ვერ იგებდნენ ამ სიტყვას. და უფალმა ცხადია იცის რომ ისინი ვერ ხვდებიან ვერც მოწაფეები, მაგრამ მოწაფეებისთვის ეს სიტყვა ითქვა იმიტომ შემდგომში როდესაც მოწმენი გახდებიან მასხოვის აღდგომისა და ვერ იტევენ ამას და უკვირთ უფალისტოებს შეახსენებს და ანგელოზებს შეახსენებს საფლავზე რომ ადრე რომ გეუბნებოდათ აი ეს სიტყვა ახსოვდაო ანუ წინასწარ თქმული სიტყვა და საქმე ახსოვლებული ერთმანეთს ემთხევა ხოლო იგივე შეიძლება ითქვის ამ უცხო უფლისაგან უცხო ხალხისათვისაც ითქვა იმიტომ რომ უფალი მათთვისაც აღდგება და დასნეს მეძიედეთ მე და არ ამპოვოთ და სადა იგი მე ვიყო თქვენ ვერ ძალგიც მოსვლად
იგი მეძიოდეთ მე და არ ამპოვოთო. ხსნელის მოსლას კაცობრიობა ელოდება ადამიანის დროიდან. დღიდან ადამიანის დაცემისა. Მაგრამ არავინ იცოდა ჟამი მისი მოსლისა, გარდა იმ დიასა მეტყოთა სიტყვისა, რომელსაც უფალმა გამოუცხადა დიასარ. Ბოდიშს მოხდებოდა მისი მოსლა. ამიტომ ეს ჟამი მოლოდინისა არის, მაგრამ ხედავთ რომ უფალი მოვიდა და ზოგი აღიარებს მას, ღებულობს, რწამს მისი და ზოგი ეწინააღმდეგება უარყოფს, ან გულგრილი რჩება, ზოგი ებრძვის და მოსაკლავად იმედებს. ანუ ცხადად მოსულ უფალს მაინც ვერ ცნობენ, ამიტომ ამბობს უფალი, რომ მეძიებდეთ მე და ვერ მიპოვით. ამას ეუბნება იმ ადამიანებს, იმ საზოგადოებას, რომელთ არ ირწმუნა ქრისტესი. ხსნელს ზოგი დღესაც ეძებს, მაგრამ ხსნელი მოსულია, განცხადებულია, ჩვენი ხსნა აღსრულებულია, მართებს მხოლოდ მისვლა უფალთან და თანამონაწილეობა უფლის საქმეში. მაგრამ ვერ პოულობენ ამ გზას, ვერ პოულობენ უფალს. აი ამას გულისხმობს, რომ მას ხოლმე ეუბნება, რომ მეძიებდა და ვერ მიპოვით. და შემდეგ იტყვის, რომ სადა იგი მე ვიყო, თქვენ ვერ ძალგიც მოსლათ. იმიტომ უფალთან მისვლა სინანულის გარეშე, ცოდების აღიარების გარეშე, რწმენის გარეშე და იმ სათნოებათა ერთობლების გარეშე, რომელსაც უფალი უწოდებს, მოვედი პირველად დაწნულთა ცხოვართა ისრაელისათა. ანუ ისრაელი ის ხილველიერი, მორწმუნეერი, გულისხმობს საქმეში არა ეთნიკური ნიშნით ისრაელს, არამედ სულიერი ნიშნით ისრაელს, სულიერ ისრაელს, ჯეშმეტ ღმერთის აღიარებელ ხალხს, ადამიანებს. და აი ამ მათ შორის ვინც არის დარწმუნებული ცხვარი, ან დაკარგული ცხვარი, თავის თვისებებით, სათნოებით, თავდაბალი, მორჩილი, მშვიდი და მაძიებელი და შემეცნებელი უფლისა. და ესენი, ვისაც ახლა მიმართავს უფალი, არ არიან ესეთი ადამიანები, რომ ხედავენ სასწაულს და არ სჯერათ. ისმენენ საოცარ სიტყვას და ეწინააღმდეგებიან. მხილებას აღებულობენ და არც კეთილ საქმეს არ აღიარებენ. აი ამათი უნდა ვერ მიპოვით და სადაც მე მივალ, თქვენ ვერ მოხვალთო. ანუ სასუფეოში თქვენ ვერ შემოხვალთ. და ამათ ესმით პირდაპირ ჯაგები და იტყოდეს ურთიერთასურიან იგი, ვიდრე მე ეგულების ამას წარსვლად და ჩვენ არავპოვოთ იგი. უკვე განთესულთა მათ წარმართას ეგულების მისვლა და სწავლად მუწარმართა. აი არ სიტყვა ესე, რომელსაც იტყვის მეძიედეთ მე და არავპოვოთ და სადამე ვიყო თქვენ ვერ ხელკეცებს მოსვლად. ანუ სიტყვა ვერ გაიგეს და თავის განმარტებას დაურთავენ ამას. ან წარმართებთან ხო არაპირებს მისვლასო? იმიტომ ესენი წარმართებთან არ მიდიოდნენ. და იქ უნდა აუქადაგოს, ისინი უნდა დამოძღოს, მათ უნდა ასწავლოსო? საოცარია, რომ ჭეშმარიტება, ადამიანს ეცხადება არა იმისთვის, რომ თავისთვის დაიტოვოს, არამედ იმისთვის, რომ სხვასაც გაუზიაროს. და თუ შენ გწამს ჭეშმარიტი ღმერთი, ერთი შენ უნდა იყო შენი საქმეებით, შენი ცხოვრების წესით მოწმე ამისა, სათნოებებით, შენი თვისებებით, ქველმოქმედებით, მოწყალებით, მოთმინებით, სულგრძელებით, ანუ ყველა იმ თვისებით, რომელთაც შენ უფალს ემსგავსები. თუ შენ ხარ მისი თაყვანისმცემელი და
მორწმუნე ადამიანი და შემდეგ უკვე პირადი მაგალითით გაკუფლება რომ სხვასაც მოუწოდო და სხვასაც თუ კითხო გაუჩნდება გასე პასუხი ან მიანიშნო ჭეშმარიტებაზე მიანიშნო ფალზე სახარება და უკითხო ან სახარებიდან სიტყვა გამოუცხადო მას შესაბამისად იმ მდგომარეობის რომელიც იმყოფება ეს ადამიანი რომ სახარების სიტყვა დეკლარაცია კი არ არის განყენებული რაღაც აბსტრაქტული ცნებისა სახარება არის ცხოვრების წიგნი აიტომ ცხოვრების და მიხედვით ვინ რა მდგომარეობაშია მის საკურნებლად მის სანუგეშოდ მის სახსნელად სახარებიდან ის სიტყვა უნდა იყოს მოტანილი რომ ამ სიტყვაში იმ ადამიანმა განსასლოში ყოფნა შეიძლება უფალი მიიღოს ღვთისაგან წყალობა მადლი მუგეში და იმედი მაშინ შეიძლება ის უფალს ხოლო ესენი ვინც უფალს არ აღიარებენ და ეწინააღმდეგებიან ეძიან სულ მათ სიტყვას არასოდეს ესმით ამიტომაც ეს მასხოვრის სიტყვა რო ვერ მეძებდე და ვერ მიყოვიდა სადაც მე მივალ თქვენ ვერ მიხვალთ მათ ესმით აი ვიწო გაგებით სადაც თვითონ არ დადიან წარმართებთან არ მიდიან წარმართებს არ უხადაგებენ პირიქით დამამცირებლად ექცევიან მათ და ვთქვათ თავის ტოლ ადამიანებად ართლიან და ითვლება რომ წარმართი სახლში რომ შეხვიდეს იგი შენ უკვე დაბილწული ხარ და შეგინებული ხო აი ეს არის მათი მდგომარეობა ასეთი არის მათი მდგომარეობა და როგორ ფრთხილად და ფაქტიურად უფალი აწვის მას სიტყვას და იმის მაგალითად დაუფიქრნენ რას ამბობს არც იკითხებიან რომ აგვიხსენი რას გულისხმობ განგვიმარტე ხო თვითონ მე უთავენ განმარტებას და ეს განმარტება შეიცავს მათ თავის მართლებას რომ აი იმიტომაც არ მიყვებით რომ ხო საპირებს წარმართებდნენ მისვლას ანუ სულიად რჟულს არ ღვევს ანუ უკვე განკითხვის სულით უყურებენ მას ხო არს და არა წმენით და არა მისი კეთილი საქმის გამომდინარე გარკვეული ნდობით მის მიმართ ხო ის მართალი ადამიანია და არც ეკითხებიან რას გულისხმობ რას ამბობ და აგვიხსენ და განგემარტე ანუ თვითონ არ უნდათ მისგან სწავლის მიღება და მოძღრების და ამიტომაც ხრჩებიან უცხო უფლისათვის და დასასრულს მას დიდისა მის დღეს ესწავლის და დადგა იესო ღავატყო და თქვა უკვე თუ ვისმე წყუროდეს მოვიდნენ ჩემ და შმენდნენ და რომელსაც წმენეს ჩემი ვითარცა თქვა წიგნმა მდინარენი მუცლისგან დიოდიან წყლის ცხოვრისანი აი დამთავრდა სწავლი ხალხი ემზადება შინ დასაბრუნებლად ყველას ალბათ თავის საქმე ველოდება იმ სახლში ალბათ დაუგროვდებოდა სამეურნეო საქმიანობა იქნება თო საოჯახო მაგრამ დღეს სწავლზე რატო მოდიხარ რაღაცა ისწავლო განათლდე მადლი მიიღო და უფალს დაუახლოვდე ამიტომ უფალი დაზეს მათ აი ამ სიტყვას ეტყვის ბოლოს რომ ვისაც წყურდეს მოვიდეს ჩემთან რა უნდა წყურდეს ადამიანს ხა ალბათ იქ წყალი საკმარისი ჰქონდათ უდაბნოში არ იყვნენ იერუსალიმში არიან ასევე თათ რადგან გზას უნდა გაუდგნენ რაღაც მარაგიც თან აქვთ მაშ ასადამე ცხადია რომ უფალი არ გულისხმობს ნივთიერი წყლის წყურვილს და შემდეგი სიტყვა რომ დასწენს ხო წიგნში წერია ხო რომელიც მოაჩემთან
Maşı kaçınıyor eski çaro çalış mis muselşi yani mis çore baş. Aromelit sweeps sağa çur adam yenips dayıxmareba uşvelis. Ayes არის საოცარი სიტყვა. უკვე თუ ისე წყურდეს მოედინ ჩემ და დასვემდინ. Რომელსაც წმენეს ჩემი ვითარცა თქვა წიგნან დინარენი მურცემისაგან დიოდენ წყლისა ცხოველისანი. Ანუ ცოცხალი წყლის წყარო აღმოცენდება იმ ადამიანის მუცელში ან მის ცხოვრებაში და ეს წყარო ცოცხალი წყლის ასევე არის ის ღვთის მადლი, სულიწმიდის მადლი რომელიც იმ ადამიანებს ეძლევა, ვინც უფლისადმი რწმენით ცხოვრობს. ვინც თავის ცხოვრების ესეთ უფალს ემსგავსება სათნოებებით. Და თუ სამარიელ დედაკაც უფალი წყალი, რომელსაც მე მოგცემ მერთხე რო შეშა, აღარ მოგწურდება, არამედ იქნება შენში წყარო წყლისა, რომ საკუთარ ცხოვრებაში მიგიყვანს პირადად შენ. აქ უკვე ამსო ისო ჩემი სწამს მისი მუცლიდან გადმოვა, მისი მუცლიდან გადმოვა, მისი ცხოვრებიდან გადმოედინება ეს წყარო ცოცხალი წყლისა. Ანუ ის მადლი, რომელიც უფალს ახლავს სისავსით, მიეცემა მის მორწმუნეებს და თუ კი როგორც იმ სამეულ დედაკაცს ეუბნება ცოცხალ წყალს, რომელსაც მე მოგცემ შენ, ასევე ამბობს, რომ ჩემ მორწმუნეებშიც აღმოცენდება ეს წყარო ცოცხალი წყლისა. Და არა მარტო მე მიეცემ, მაგრამ მათაც მიეცემა ეს მადლი, რომელიც სხვებსაც უწყალობონ იგი. ესე თქვა სულის მისათვის, რომელიც მიღებად იყო მორწმუნეთა მათ მისა მიმართ, რამთო არ გამოცემულიყო სულიწმინდა, რამთო იესო არ გაიყო დიდებული. აი აქ სწორედ ჩანს, რომ ეს სული წმინდა ჯერ არ მიუღიათ მორწმუნეებს ან მოციქულებს, არ იყო გადამოსული, მაგრამ უფალი იესო არ იყო განდიდებული, ანუ ერთით ადგომილი და ზედ ამაღლებული. То ამაღლების შემდეგ სწორედ ხდება სულიწმინდის გარდამოსვლა მოწაფეებზე, მოციქულებზე და დღემდე სულიწმინდა მოქმედებს ეკლესიის წიაღში. მის საჯულობებში, მის გადაგებაში, მის სიტყვაში, მის მოქმედებაში. აი ამ სულის ცხოველის სულის მიღებაზე თქვით მიანიშნეს უფალი, რომ ეს მომავალში მოხდებოდა. ამით ჩვენ დავასრულებთ დღევანდელ სიტყვას. დაგემშვიდობებით.